Zorete super blici. Movi ta. Բատոնո գետը փոփած։ Super blici ունի թեմաში ერთმა მოაზროვნემ, რომელიც ეცდება სამ შეკითხოს გასცეს პასუხი. თქვენ უნდა დაასახოთ, რა თქმა უნდა, ეს ლევან ჩხეძემ შვენივრად თამაშობს, გიორგი ბაქაძე თავის სტატისტიკა აქვს, ასე თქვა. და შესანარჩუნებელი და ამიტომ რა თქმა უნდა არჩება გიორგი ბაქაძე. გიორგი ბაქაძე, ხო, გუნდი ინაცვლებს გონგის მიმდებარე ტერიტორიაზე. ურადღება. გიორგი ბაქრაძის წინააღმდეგ ითამაშებს გუჯა ქრივიშვილი მეტროპოლიტენის თანამშრომელი თბილისიდან. სამი შეკითხვა 2023-23. ქულას გიორგი ბაქრაძე გუნდს მოუტა სამი სწორი პასუხის შემთხვევაში. ბატონო გიორგი. მეტროპოლიტენი არაფერ შუაში უბრალოდ თანამშრომელია მოქალაქე. თქვენ გითხრათ აზარტული თუ ბრძანდებით? მაინდა არა. აი აზარტულ თამაშებს არ ეტანებით საერთოდ? არა. რაც ბანკოს იშვიათ. და აზარტ როცა თამაშობთ ხოლმე ბანკოს რას თამაშობთ? ჯოკერს ერთად. აზარტულ ჯოკერს. და პოკერს არა. პოკერს არა, ხო? პოკერს არა. აი, სუპერ ბლიცი კი შეიძლება პოკერის მოთამაშე ტერმინოლოგიიდან. ო, რა ბედნიერი. ყურადღება. ნუ ტელევიზორში მაიცხო უყურებთ ხოლმე პოკერის შეჯიბრს? არა, არ უყურებ. მე თუ არის თქვენთვის. შეკითხო პირველი. Texas Hold'em-ში ამ კომბინაციას, რომელსაც ახლა გაჩვენებთ ჩვენი განკარგულებელი, ამ კომბინაციას ჩაინიშნეთ მოიხსენიებენ ისევე, როგორც 1930 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში დაარსებულ კომპანიას, ძალზე ცნობილ კომპანიას. ჯერ ვაჩვენოთ კომბინაცია. დაასახელეთ ეს კომპანია დრო. გაქვთ პასუხი მე ვხედავ. თუ აღწევი American Airlines ლოგო არის წითელი და AA არის American Airlines. და რატო AA American Airlines და მაგათ აქვს წითელი ლოგო თუ არ შევდა სადღაც იმ დროს დაარსდა. ახვედეთ მონიტორს. American Airlines. ორი ტუზი AA-ის, ორი AA-ის. შეგეთა მეორე. არ იყო გულწრფელი ბაქრაძე როცა ამბობდა პოკერს არ უყურებ ტელევიზორს. შეგეთა მეორე. Texas Hold'em-ში ამ კომბინაციას, ბატონო გიორგი, რომელსაც ახლა გაჩვენებთ ჩვენი განკარგულებელი, მოიხსენიებენ ისევე, როგორც გერმანული კომპანიის მიერ 1998 წლიდან გამოშვებულ პროდუქტს. ყურადღება შეკითხვა, დაასახელეთ ეს გერმანული კომპანია. ამ პროდუქტით უგნებოდ დრო. დაუშვათ, ეს არის Audi. რატომ? TT 1010. TT Audi TT არის თუ არ ვთები ერთ-ერთი მოდელი. ახეთ მონიტორს. ეს არის Audi TT. 1010 ორი T. ну იგივე პრინციპით როგორც ორი A, ანუ ორი ტუზი. ყურადღება. აბსოლუტური სიჩუმე დარბაზში. სუპერბლიცის მესამე შეკითხვა. გამოცდილ მოპოკერე გიორგი ბაქრაძისაც. Texas Hold'em-ში ამ კომბინაციას, რომელსაც ახლა გაშლის ჩვენი გამკარგულებელი, მოიხსენიებენ ისევე, როგორც 1875 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში დაარსებულ კომპანიას. აგრეთვე ამ კომპანიის ყველაზე ცნობილ პროდუქტს. ეს პროდუქტი ახლა ინახება კულისებში და ჩვენ მას აუცილებლად გაჩიქებთ, ბატონო გიორგი. შეგიძლიათ შეუცვალოთ ერთმანეთს კარტებს ადგილი, რათა თქვენთვის უფრო მოსახერხებელი იყოს.
პირიქით დადოთ, ანუ როგორც ტელემაყურებელს ვაჩვენთ, ისე რომ დაინახოთ თქვენს. რა ინახება კულისებში, დრო? გამანახეთ და თავიდან ბოლომდე აგვიხსენით. თუ არ ვწდები, არსებობს ეგეთი ვისკი, number 7 თუ რაღაცა, ტენესის ვისკი, რომელსაც ჯეკ დენიელსი უშვებს. ანუ სავარაუდოდ კომპანია, ან წელი ამთხარ საკმაოდ დიდი ხნის წინ დაარსებულია ვიქტორიას უკვე. სიჩუმე. დედოფალ ვიქტორიას უგზავნიდა ეს კაცი ვისკის სულ ტყვილად არ მიიღო. არსებობს ეგეთი ვისკი old number 7 თუ number 7 ჯეკ დენიელსის. ანუ ეს არის ჯეკ დენიელსი. აი ამ კომბინაციას პოკერში რა ქვია? ჯეკ დენიელსი. ყურადღება, სწორი პასუხი. გამოვიტანოთ და ვაჩოქოთ ბახლებს. მესამე კომბინაციას კი ჯეკ დენიელსი. ვისკი ნამბერ 7. გიორგი ბაქრაძე.